არის ჰიდრავლიკურები არის, არის ადამიანი. ხარია და ვარბედნიერო იმყოფები აქ. კერძოდ, ანუ მარტვილში სადაც უნიკალური პროექტი შედგა, პროექტი რომელიც ამაგალითოს, რომელიც მოიცავს კერძო სექტორს, ადგილობრივ თვითმმართველობას, სახელმწიფო სამინისტროების ჩართულობას და მიმაჩნია რომ ეს არის მართლა მაგალითი თუ როგორ უნდა განხორციელდეს, როგორ უნდა ითანამშრომლონ ერთად და მივიღებს საბოლოო ჯამში ამ უნიკალურ აკადემია, სადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი ქართველი ფეხბურთელები გაიზრდებიან. დღე დარწმუნებული ვარ, რომ აქ ზუსტად ამ მარტვილის ბავშვთა აკადემიაში გაიზრდებიან ძალიან დიდი მომავალი ქართული ფეხბურთელები. იმ ქარხნებს დარწმუნებული ვარ, რომ ეს აკადემია მოიხსახურება არამხოლოდ მარტვილის ახალგაზრდობას, არამედ სრულიად ზოგადად სამეგრელო სტადიონს. ეს რეგიონი ზოგადად სამეგრელო გამოირჩევა თავის ნიჭიერებით, ბევრი თან ძალიან ძლიერი ფეხბურთელი აღუზდია სამეგრელო სტადიონს და დარწმუნებული ვარ, რომ აი აქ ამ სტადიონზე ამ დღიდან ჩაიყრება საფუძველი იმისა, რომ აქ ქართული ახალგაზრდები მოიხსნა ჩვენ და ჩვენ რომ ნაკასულო სასახლეზე მე კიდევ ეგ არის სკოლა, რომელზეც დაიხარჯა 2,050,000 ლარი და ნაწილობრივ ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა 150,000 ლარი გამოყო იმისთვის, რომ დამატებითი ყოფილიყო თანხა, რომლის თანხის ეშუობით იქნა გაკეთებული სახურავი, ამ სკოლის სახურავი. მინდა აღნიშნო, რომ ეს სკოლა არის დაცულია ყველა ის ნორმები, რომელი ნორმებიც უნდა იყოს საფეხბურთო სასპორტო სკოლის, არის სასკოლო ოთახები არის, არის სატრენაჟორო დარბაზი არის, არის ასევე დასაზინებელი ოთახებია, სადაც ბავშვები აქ დარჩებიან, მიიღებენ მაღალ კვალიფიციურ ცნელების გაკვეთილებს და ასევე კვებასაც მიიღებენ. არის ჰიდრავლიკურები არის, არის ადამიანი.